აქ იმიტომ ვართ რომ როგორც ყველა ჩვენი სწორი ენერგია გავაერთიანო და სიბნელე აუცილებლად წავა რა სიბნელე აუცილებლად დამარცხდება ჩვენი ხელისუფლება ჩვენს პროტესტს ვერ გაიგებს უბრალოდ ვერც გაიგო და ვერც გაიგებს ჩვენ სხვა გზები უნდა მოვნახოთ თავარია კონცენტრირდეთ სწორად სიბნელე წავა უკეთესი მომავლისთვის ამათი თაობისთვის ჩვენ ქრისტეს ასაკიდან გვახსოვს რუსეთთან მუდმივად კონფლიქტი, მუდმივად დაძაბული ურთიერთობა და გვინდა რომ დამთავრდეს და ამ თაობას მაინც აღარ მოუწიოს და ხალხი იყოს უპირატესი. საქართველოს ევროპის ნაწილია და რაც შეიძლება მალე უნდა შეუერთდეს მის მუდმივ ადგილს. მე მიმაჩნია ეს ხელისუფლება არ გამკეთებელი არ არის უპირველეს ყოვლისა. ისევ ხალხმა უნდა გამოიჩინოს მეტეგობა შეუპოვრობა და უნდა ვიბრძოლოთ ბოლომდე, იმიტომ რომ ეს ექსიტე თუ გავანიავეთ, მერე აღარაფერი არ იქნება კარგი ხნის განმავლობაში. ასე რომ ხალხზე ახლა ბევრი რამე დამეკიდებოდი.